დღევანდელ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით როგორ დახატოთ ხე ძალიან მარტივად. დღეს პირველად გავტესტავ Faber Castell-ის აკვარელის ფანქრებს. როგორც ჩვეულებრივ ფანქრებს, ამასაც აქვს ძალიან ღია და ნელ-ნელა მუქდება, ანუ იწყება H-ბეთი და მთავრდება 8-ბეთი. როგორც იცით, რაც უფრო მაღალი რიცხვი აწერია 8-ბ, 6-ბ და ასე შემდეგ, ესე იგი უფრო მუქი და რბილია ფანქარი. დავიწყოთ ხის ხატვა. ვიწყებ 2-ბეთი. ხის ხატვის დროს ძალიან მარტივად ეს ხელი როგორც წაგიყვანთ, ისე მიყევით და მოხაზეთ ხის ტოტები. ფანქარი არის საკმაოდ მუქი, ვიდეოს ჩაწერამდე სინჯე და საშლელით არ იშლება. რაც შეეხება თვითონ ფანქარს, შეგიძლიათ ამ ფანქრებით იმუშაოთ უბრალოდ გრაფიკაში, ხოლო თუ წყლიანი ფუნჯით გადაულით, უკვე მიიღებთ აკვარელის ეფექტს. ასევე შეგვიძლია თვითონ ეს ფანქარი ჩავყოთ წყალში და ისე დავხატოთ, საკმაოდ საინტერესო ეფექტი მიიღება ამითაც. გაჩვენებთ ამას მოგვიანებით. შეგიძლიათ ტოტები კიდე დაამატოთ, სადაც გინდათ. ეხლა ვიღებ ოდნავ მუქ ტონს 6-ბს და დავიწყებ ნელ-ნელა დაჩრდილვას. ვისაც არ გაქვთ ესეთი ფანქრები, რა თქმა უნდა, შეგიძლიათ დახატოთ ჩვეულებრივი ფანქრით, ხოლო თუ მოგინდებათ უფრო აკვარელური ეფექტი მისცეთ, შავი აკვარელით ზემოდან უბრალოდ გადაულეთ. ხე დავჩრდილე, ეხლა ავიღებ წვრილ ფუნდს, ჩავყოფ წყალში და დავიწყებ ადგილებში გადატარებას. როგორც ხედავთ, სადაც ვატარებ, იქ მუქდება. ამიტომ ყველგან არ გადავატარებ, რომ მივიღოთ ჩრდილის და სინათლის ეფექტი. გამომიყენებია ძალიან ბევრნაირი აკვარელის ფანქარი, მაგრამ ამაზე შემიძლია ვთქვა, რომ მათ შორის ყველაზე კარგია. ძალიან მარტივად და ეფექტურად გარდაიქმნება ეს ფანქრის ეფექტი აკვარელის ეფექტში. შეგიძლიათ ჯერ ქაღალდი დაასველოთ და შემდეგ გადაატაროთ უკვე ფანქარი, ამითიც საინტერესო ეფექტი მიიღება. მოკლედ, სხვადასხვანაირი ტექნიკები შეგიძლიათ სცადოთ. აი, ახლა ფანქარი ჩავყავი წყალში და ისე გადავატარებ და მაშინაც უკვე ძალიან მუქად და რაც ძალიან კარგად იხატება.
თხე უკვე დავხატე. თქვენ თუ გინდათ ზემოდან შეგიძლიათ ფოთლები ან ყვავილები ან რაც გინდათ ზემოდან დაახატოთ. რაც შეეხება ფანქრებს, ძალიან მომეწონა და რეკომენდაციას ვუწევ. დააჭერეთ subscribe ხილვადს, რომ არ გამოდავთ მომდევნო საინტერესო ვიდეოები, ასევე თქვენი ნამუშევრები გამომიწევთ ჩემს Instagram-ის და Facebook-ის გვერდზე. მომავალ შეხვედრამდე.